Senakshi წყლის მრისხველებს ხელმეორე დამონტაჟებენ და მოსახლეობას ღირებულებას ასლავს განმეორებით იხდის. ხალხალი გამრისხველიანება მშვიდობის ქუჩაზე მიმდინარეობს. ადგილობრივების თქმით, გასულ წელს წყალმომარაგების კომპანიამ ანალოგიური მრისხველები დაამონტაჟა, თუმცა ამჯერად სენაკის სერვის ცენტრი ამ მრისხველებს წვლის. ამასთან, როგორც მშვიდობის ქუჩის მოსახლეობა ამბობს, მრისხველები გაუმართავია, რის გამოც მათ დამატებითი გადასახადის ერიცხებათ. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის სენაკის სერვის ცენტრის უფროსის მოადგილე მეცხრე ართან საუბარში აცხადებს, რომ პრობლემის აღმოფხვრაზე მუშაობა მიმდინარეობს. Să dați amac, ce mi-a zis, mi-a dat crani, gata, panele, scali, șlanghit, micromai, zamit, ca nisi, sam, ritualii. Acât, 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 acât,